მესალმებით მადლობთ მოწვევისთვის, მესალმებით ჩვენს მაყურებლებს. Ну, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი რო ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადად მთელი ქალაქი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად უნდა იყოს აღიარებული ბათუმი, იმ ბათუმზე მაქვს მესაუბარი, რომელიც წლებია გვაქვს და უნდა იყოს რა თქმა უნდა ქალაქის განვითარების გენერალური გეგმა. ესეთი გეგმა არ არსებობს და ამის არარსებობა ყველაზე დიდი პრობლემა. გამომდინარე იქიდან და პლუს ამას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ხელყოფის შემთხვევაში სანქციები არის ჯარიმის სახით ძალიან დაბალი. აქედან გამომდინარე ყოფილი შემთხვევები, როდესაც დაუზიანებიათ, გადაუხდიათ ჯარიმა, შემდეგ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლმა დაკარგა სტატუსი, რესტავრირება არ მოხდა მისი და ამის შემდეგ ვიღაცის კერძო ინტერესებიდან გამომდინარე შესაძლებელი გახდა იქ აშენებულიყო მაღლივი კორპუსი. რაც შეეხება ძველ ბათუმს, მე ვფიქრობ, რომ სრულად კონსერვაცია უნდა მოხდეს ძველი ბათუმის და დღესაც მიმდინარე მშენებლობები უნდა შეჩერდეს, რამდენიმე ისეთი მშენებლობა გვაქვს, სადაც რეალურად ნებართვაც კი არა აქვთ, მაგრამ მაინც აგრძელებენ მშენებლობას იმის იმედად, რომ შემდგომში მიიღებდნენ ამასთან დაკავშირებით ნებართვებს. გამომდინარე აქედან მე ვფიქრობ, რომ გიორგი ბათუმის ბულვარი ახსენა, ჩვენ ბათუმელებმა შევიძლია და შევინარჩუნეთ ბათუმის ბულვარი, რომლის განვითარების კონცეფციის მაგვარი რაღაც აღნიშნულება ჩვენ წარმოგვიდგინა მთავრობამ. ამის წინააღმდეგ დადგა მთელი ქალაქი და მე ვფიქრობ მთელი ქალაქი უნდა იდგეს ნებისმიერი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დასაცავად, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა მაგალითი, ბულვარში დავდექით, შევძელით, შევინარჩუნეთ და ასე შენარჩუნებული იქნება მთავარია აქტიური იყოს ბათუმელები.